Chemtvis qvelaze saqvarel temaze unda visaobrot, es aris Tbilisi Jazz Festivali, diaq megobrebo, didi musikaluri dghesastavli elodeba msmenels, visats uqvars gemovnebiani kharisxiani musika, jazzi, 9-10 da 11 mayis ikneba, Tbilisis rigit 26 Jazz Festivali, rogorc gitkhari, traditsionulat ikneba dagegmili da dakhunzuli svadasva ghonisdziebebit, da modit upro detalurat visaobrot am temaze, chveni stumari aris Giorgi Kereselidze, promotion is Tana Putznebeli da mkhatvari Irakli Chikovani. Dilobshe dobisa, madloba ro khatvari. Bedniyerebi varts da gvikhari ro kidev gvaqs shesadzleblobam ro visaobrot ai am temaze, visaobrot did legendebze romlebits iknebian 9, 10 da 11 mayis Tbilisi. Giorgi, tkveni da davitsqot. No pirlo rikshi albat posalotsi ambavia ro ara marto chventan tel sofilioshi festivalebi gatsotsqda da ubrundit. Da ubrundit. Calendars qela festivali da chvents da ubrundit chven chvel calendars da Tbilisis festivali rogors adre konda dagegmili gazapulis periodchi akhlos am jazis dghestan. Aseve tselsats ese daigegma mayis mokle 9 10 da 11 mayisi ikneba Tbilisis festivali da danasheli festivalebi chveul locațiile da ceul tarii rupși ikneba zapulși Batumi da şemod gomaze ikneba jazendvaini ori o situație cu artistele romle bici ikneba Tbilisi წარმოდგენილი me afișas iar tchrași gaxnes festivals Luca Topuria da misi bendi esca xlaut axalgazda Atelier muzicosi ძალიან იჭიერი და ძალიან მახარებს ის ფაქტი რომ ლუკა არამარტო თბილისის ჯაზ ფესტივალზე გამოაწეს უკვე მას სხვადასხვა მოწვევები აქვს საერთაშორისო სხვადასხვა ფესტივალებიდან და ძალიან მიხარია რომ აი ლუკაც აი ბექას და პაპუნას და გიორგი მიგაძეს გავსად ხდება ძალიან პოპულარული და ძალიან მაღალი დონის მუსიკოსი და ძალიან მიხარია და მეორე ბენდი Da, mă uit la metcua, sadikneba festivali, albat axot, muzicii sunt old, șarșandel festivali, romelic, șeraton grand, metehis, sivce și chatare, da, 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 Zalen s-a interesat dacă gmile sirpce, da popili, s-a scoactiv, a fost cicneba, a cicneba ori sirpce sa concepto, da plus mers tema se scandavalt, kidera se ahle vikneba, a cicneba Lucas Trio, a cicneba Kamsneli, Lucas Bendi, Shemdgom, a cicneba super benda codebuli, otri udidesi musicosi, Shemad Gelobi, cecmili bendi, romelic. Și mașit sa ucraven Pilevansi, saxofonisti Pilevansi, Ikneba Felix Pastoriusi, legendarul Jaco Pastoriusi, Shvili Gahlaut, Harvey Mason, eset Talian Snobili Musicosi, Drameri Gahlaut, Zalian s-a interesat Musicosi, Zalian s-a interesat Pironeba, Nils Landoki, Romelic, Musicosobis Garda, Zalian s-a interesat filmul Skunistul Meda, Zalian s-a interesat popularul Adamieni am cutritat. Ati maisi ikneba meore dghe festivali, sadats tsarmodgenili ikneba chekhuri jgupi satsqis natsilshi, es ikneba Martin Katoshvili tavis bendtan ertat. Da meore meore concerti ikneba geniosat codebuli Stefano Bolani, romelic zalian uqvart kartonsmenelebs da zalian khshirat mas legendarul care îi jare să ceară revenire, cum e, dar zălian beuri s-a interesat, da, zălian își este mimzi duel de romantiul disci, a cam adam i-a scăpat moșeguli, da, vii mă doamne, trebuie es proiectit, să romitat smodis, că va găsa cu trebuie es că chlapt superstar, opera Jesus Christ, dar variații bise, a dat solo programa i cneva, da, zălian s-a interesat, tu ai sintezire cu moahti, n-a dar cu ceasul es folopeli Stefano Masare și leba, am scăpat seria asta, da, am văzut zile să interesează proiectul. Dar cum ne bolivare să se țicne? Da, festivalis, mesa metre, s-a dat pirul național și ikneba italiuri cupi Hotel Kiju, Zarmot Genilita, meore concerti, zilita de concerti, ikneba legendarul Stanley Clarke, da, am avut dros
შევახსენებ ქართულ სვენოსოს სტენლი კლარკის ბენდს დაუბრუნდა ბექა გოჩიაშვილიც და ასე რომ სტელისთან ერთად ბექასაც ვიხილავთ სცენაზე. ვიხილავთ და მოусმენთ რაც თავარია. ბატონ გიორგი, ჩემთვის მუსიკალური ნაწილი მე რამე თქმის, გადასარევია. ასევე ჩემთვის ძალიან საინტერესოა ხოლმე მსგავს ფესტივალებზე ის შემადგენელი ნაწილები, რაც ამდიდრებს ფესტივალს. სხვადასხვა აქტივობა, სხვადასხვა ღონისძიება. მათ შორის არის მაგალითად ირაკლი ჩიქოვანის გამოფენა, რომლის ნახატებიც ნახედა. შეუდარებელია და საიდან იღებს ინსპირაციას ირაკლი, ესეთი ნათელი მისახვედრია, ამაზე ცოტა მოგვიანებით. კიდევ რა აღონიზიებები გველოდება ფესტივალის ფარგლებში? მაყურებელს ახსოვს ალბათ ჩარშანაც ძალიან ბევრი აქტივობა ჰქონდა დაგეგმილი და იმ სივრცეში ძალიან კარგად მოვაწყეთ ჩვენი საზრით. ეს ყველაფერი იქნება ასევე აუდიო სიტისგან წარმოდგენილი ვინილები, რომლის გამოფენა გაყიდვაც იგეგმება, ასევე ერთ-ერთ სივრცეში იქნება კინოთეატრით მოწყობილი სადას კახათოლ ორდავას ფილმი, ეს პირველ პირში იქნება მეორე ნაწილი წარმოდგენილი, გახსოვთ ალბათ ჩარშან პირველი ნაწილი წარუდგინეთ ჩვენს მაყურებელს. Და იქნება ის სივრცე, სადაც შემდგომ უკვე მთავარი კონცერტების შემდგომ მუსიკოსებს შეეძლებათ ჯეიმს ჰეტფილდს შეთავაზონა ეს პროგრამა, რაღაც დამოუკიდებელი თავისუფალი პროგრამა. Да, ეს არის იდეალური შესაძლებლობა. Кое იქნება სტეიჯი, რომელიც იქნება გაწყობილი ინსტრუმენტებით და ვისაც სურვილი ექნება, შეუძლია ავიდეს სცენაზე და დაუკრას და ეს ჯაზ ფესტივალი სწორედ აი მაგით არის ხოლმე ეს ხიბლი, რომ ნებისმიერ შეუძლია თავი გამოიჩინოს და დაუკრას იმ ძალიან ცნობილ მუსიკოსებთან ერთად, რომლებიც იქ იქნებიან წარმოდგენილი. ეს ხო, ეს რაღაც ტრადიცია არის ერთგვარი ისტერ პრომოუშენის მიდაგეგმული კონსერტებზე და ფანტასტიკური შესაძლებლობა ქართული მუსიკოსებისთვის. ირაკლისთან მინდოდა გადავსულიყავი შეკითხვით და მისი აზრი გაგვეგო ამ კოლაბორაციასთან დაკავშირებით, რას ნიშნავს თქვენთვის ჯაზ ფესტივალში მონაწილეობა ამ მიმართულებით და იმ ინსპირაციებზეც, რომელსაც იღებთ ჯაზიდან და შემდეგ აქცევთ გადაგაქვთ 18 იუნში ნახატში. მოკლედ მოგესალმებით ვერიქში. მე მიყვარს ჯაზის სმენა და ანუ ხატვის პროცესში ხშირად უსმენ ხოლმე ამ მუსიკას, იმიტომ რომ ეს მუსიკა მათავისუფლებს რაღაც ფორმებისგან, რაღაც სტერეოტიპებისგან და კონსტრუქციებისგან, სრულად თავისუფალს ხდის და მაგიტომ მიყვარს ამ მუსიკის ხატვა და ეს თქვა ამაზე სურათების შექმნა. აი მუსიკის ხატვა, ხო, ხო, მიდი ჯერშენ და მე. ვის უსმენ, ანუ ვინმე ესეთი გამორჩეული ხა? რა, ზუსტად გამორჩეული არა, უფრო თავინა რო ვიწყებდი რაღაც კონკრეტული ჯგუფები იყო, კონკრეტული მუსიკოსები, მაგრამ აი ზოგადად სიჩუმეში ხატვას აი მირჩევნია, რომ აი იყოს თქვა ჯაზი, ანუ თქვა ან კლასიკური მუსიკა, გააჩნია რა განწყობაზე ხარ და რის მიხედვით არჩევ მუსიკას. აი მე მაინტერესებს ერთია ჯაზის მოსმენის დროს ხატვა და იმ მუსიკის მოსმენა, რომელიც ათავისუფლებს კლიშეებისგან ადამიანს, ჩარჩოებს, ანგრევს და ასე შემდეგ. მეორეა, როდესაც ჯაზს უსმენ და ჯაზსავე ხატავ. ეს რა არის თქვენთვის, რაღაც პატივის მიგება ამ მუსიკის და მუსიკოსების მიმართ? არა, უფრო ჩემი აზრით ეს უფრო აი თქვათ მხატვარი რო გადის პლენერზე და ხატავს პეიზაჟს, თქვათ იმპრესიონისტები დაუშვათ, ხო? იქიდან იღებს ინსპირაციას და იმას აკეთებს და არა კოპირებას არ აკეთებს იმისას და ასევე ხდება კაც შენ კი არ უყურებ და დაუშვათ აი მუსიკოსებს, შენ აი სმენით მიღებულ გამოსთილება გადაგაქვს სტილოზე, ხო? ანუ ეს იმდენად ამოხსნელი რაღაცა არის, აი თითქოს შენს უკრავ, მაგრამ არა ინსტრუმენტით, რომელიც საყვირი და ეს საქსაფონი თუ რაც არის, ამ ფერით, ხაზით, რითმებით, იმიტომ რომ ჯაზი ჩემთვის პირველ რიგში ასოცირდება რითმებთან. აი თქვათ კლასიკური მუსიკა ასოცირდება თქვათ მელოდიასთან, აი ჯაზი ჩემთვის არის რითმები და აი ხაზით და ანუ ფერით, ხო, ეს რითმების დაჭერა არის აი ძალიან სასიამოვნო პროცესია. აი
თქვათ შეცდომებს რაც შეეხება, აი თქვათ ჯაზში არის იმპროვიზაციას ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ჯაზმენები. ახლა მაილს დევისი ძალიან ცნობილი ფაქტია, რომ იმპროვიზაცია იყო მისთვის გასაღები, თქვათ შეხებოდა მუსიკას და აქვე თქვათ ფერწერაშიდაც, როდესაც მე ვხატავ, იმპროვიზაციას ანიჭებს ძალიან დიდ უპირატესობას სწორას, აი თქვათ რაღაც შემეშალა, თქვათ ტილოზე ან რაღაც ხაზი მოუსვი და უცებ ძე მინდა კიდე რაღაც გავაკეთო. იმას ვტავებ და ეს შექმნის დრამა რჩება ტილოზე. ანუ ეს თავისუფლება აისახება ტილოზეც. ხო, ირაკლი, მოდი უთხრეთ მაყურებელს, რამდენ ნამუშევარს შეხვდება დამთვალიერებელი, როდინდელი არის, როდინდელი ნახატები არის? ხო, იქნება დაწყებული მაქვს ახლა ამაზე მუშაობა და ჯერ ბოლოშიც არა ვარ გასული და ფიქრობ აი იქ კოპი მუსიკოსები, რომელიც ჯაზ ფესტივალზე იქნებიან წარმოდგენილი, აი მათი თემაც იქნება გარეული შიგნით და ანუ ძალიან ახალი იქნება. სხვათაშორის მესამე ჯაზ ფესტივალზეა, რომ უკვე მივიღე მონაწილეობა, ანუ ვიღებ უკვე მესამეზე. აჰა, გასაგებია. კი ბატონო. ბატონო გიორგი, დავუბრუნდეთ ახლა მუსიკალურ სამყაროს ისევ და ჩვენ ვიდრე შემოვიდოდით, ვსაუბრობდით იმასთან დაკავშირებით, რომ აგერ ბათუმშიც უკვე ყველაფერი დაგეგმილია, უკვე ნელ-ნელა ვუახლოვდებით ზაფხულის სეზონსაც და საინტერესოა აი ამხრივ რა სიახლეები იქნება. მე არ გეუბნებით, რომ გვითხრათ უკვე ყველაფერი დაგვიანონსოთ და ყველაფერი გაგვანდოთ, მაგრამ მე მგონი მაგას ეუბნები, მაგრამ ტრადიციულად ისევ იმავე ადგილას იქნება და აი რაღაც ცვლილებები თუ იქნება სიახლეები ამხრივ. Ну, პირველ რიგში მინდა ხის აღნიშნო, რომ ჩვენ მოგვეცემი საშუალება, რომ აი ჩვენ ფორმას დაუბრუნდეთ და დაგვეწყო დაგეგმო უკვე შაშანდელი პერიოდიდან წლევანდელი წლის და მინდა გითხრათ, რომ ბათუმის ფესტივალიც უკვე პროგრამულად უკვე აწყობილი გვაქვს, რაღაც ტექნიკური შტრიხებია, რომელსაც ჩავამთავრებთ და უცილებლად დავაანონსებთ მერე ამ თარიღებსაც და იმ არტისტებსაც, რომლებიც გამოვლენ და იმ ლოკაციასაც. ვერ ვითმენ, სუსტრაფი ადამიანები. და მინდა გითხრათ, რომ შემოდგომას დაგეგმილი გვაქვს ეს უკვე ჯაზ ენდ ვაინის ფესტივალი, ეს იქნება 14 ოქტომბერი წინანდალი. ასევე იქაც ძალიან საინტერესო პროგრამა გვაქვს და საინტერესო მასპინძელი ქვეყანას გვყავს და 2-20 წუთით ნებას მომცეთ, მინდა ეს თანამშრომლობა ვახსენო, ძალიან ახალია ჩვენთვის და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ესეთი ინტერესი გამოიწვია ამ ფესტივალებმა და ალბათ ყველა მიცის, რომ რაღაც ნათელი მაგალითია ჩვენი ფესტივალი თანამშრომლობის, ხო, კერძო სტრუქტურის და სახელმწიფო სტრუქტურების, ხო, კულტურის სამინისტრო მერე აქტიურად ჩართულები არიან, უკვე აწლეულებია ფესტივალის თანამშრომლობ ფესტივალთან თანამშრომლობაში და ამერიკის საელჩო იყო ძალიან აქტიური, ელენაში ალბათ გახსოვს, ეს ღვეწლებია ამერიკის საელჩოსთან ერთად ძალიან ბევრი პროექტი გავაკეთეთ და აი ბოლო ორი წელია ძალიან აქტიურად ჩაერთო სხვადასხვა საელჩო, აი წელს მაგალითად ძალიან აქტიურები არიან ჩეხეთის საელჩო საქართველოში და იტალიის საელჩო და ეს ჯგუფები მე რაც ჩამოთვალე იმ პროგრამაში, სწორედ სტეფანოს გარდა ეს ჰოტელ კიჯო არის იტალიიდან ჯგუფი და ეს მარტინ კატოშვილის ბენდიც ჩეხეთიდან და ძალიან მოხარულები ვართ, რომ ესე აიტაცეს საელჩოება და მათი დახმარებით ხერხდება სხვადასხვა ჯგუფების, რომლებიც ჯერ კიდე ჩვენასვენებს მარიციან ჩამოყვანა და ქართველსმენას აქვს საშუალება ნახოს ეს ჯგუფები, მოუსმინოს მათ და შემდგომ რა შეიძლება ვინმე მათი ფანიც კი გახდეს და მეცაც გეტყვით ჯაზ ენდ ვაინზე წლევანდელი მასპინძელი ქვეყანა იქნება სწორედ იტალია და იქ ძალიან ბევრი ახალი ამ იქნება წარმოადგენილი. აუ, ამაზე აუცილებლად ვისაუბრებთ მოგვიანებით. მანამდე მინდა რომ 26 წლიანი ისტორია რაღაცნაირად შევაჯამოთ. ურთულესია 26 წლის მოყოლა ორ სამწუთში, მაგრამ მაინც. მე ვიცი, რომ ჯაზ ფესტივალის არსებობის მანძილზე აქ ჩამოდიოდნენ უკვალურად პირდაპირ მნიშვნელობით ლეგენდები ჯაზ მუსიკისა. და საქართველო როგორც ხვდები,
ai am jazz rucaze, sahelovani festivale bisrucaze, ucui aris dapinuli, rogorț am boben hol. Ra simdi dre, ce am uitane sa musicoseba, ce am uitane sa nadgilobriva musicoseba, misce sam cu ecana, se zice, tu ești schadze u schadesia. S-a interesat ucui ra sa zleu jazz sam haros, sa cartuloși arcebul jazz festivale. Da, ne s-a interesat kitho ada, arazo s-ar da uirle, am putut să pasu kitim, toro. Ce mi tau bis, haosul prost tau bis, axot albatros, tbilisi, hois, nateli certili, gelki de sapciuta ca și istros, s-a dat pirveli festivale, bichatar, da, esi ho. Pirveli jazz festivali sadgili, ho pirveli rock festivali, chatare bis adgili, da, storet ai pirveli jazz festivale, bi, omelit sapciuta ca și istros, chatar, da, storet ai. Festivalul bise găgezele băt, vili se știa festivalul, dar cu un chemtuit argoac tulași aici, ai muzda iucși chatare bol festivalul, dar ori aici a ete șorșo festivalul, jelkide sau ce da caușeris droidan itulis, o tavis arse bubasta, stolet aici festivalul bise găgezele băt, da. Zalem guichare aro festivalul bise gardai muzicaluri. Şemând genul sărat, băcoi băco festival asta, musicalul de atuertuisa. Ixa ucrai batumis festivalul magis, nateli mangaliti. Ixa ucrai economicul factorat, atsa sa cartulos tuis, romansat tauisi. Adgili ucire asta, zalen didit solili şeac. Ai turismis garmitare băşir, asa sa este activurat. Riscăm în tare băsă, deși activurat stilob, să chem tipul da, avat doneze, xoai, toal natelia, xoai, turismul riscăm în tare băsă, de gebi, xoda. Eses, salem niște oameni factori, întoro, mizgav zgonizie, băs, ides xva sahis turisti, ides xva sahis adamiani, chamuk avsholme, chen cu planași, ides xva utrite tznoba, is adamiani, ucă chen cultura, chen musicalul cultura, să salem niște oameni, da, că dan Ucma ofilo arcerti artisti, arcerti stumari arga gbișuia holme. Și se nișem dgom cu potențiulat, de at schwa tauis ahlobes, ca ce bine holme, re sacratelos, că nu, șem dgom celepși, da, ai se vitar de bă. Ai se ne-am dat talent, titi, cartat echamo, actine, muzica lurat, arem arto, muzica lurat, festivale, ma, mi arestro s-ar da vihle, vida, colo, tu svit, uiți, schide, vați, rogor, miuars, Cunii festivale bine, rogor gulșe matgerota, madlieri tuarat, cum am dat colo, ce am dat narcen, megobartan ertat, romgoac, suimiș, ce s-a zleblobat, pupune barom, ubralot, daut, petta, mă uismenot, harishiani, quality, gemone piani, muzica, dar țalim nici nu lovani, ai spălat pe mine și am gândit, ce am zis, ai sa heba, dar spune bule barom, tlevandeli festivale, sam hrăb, gamona glesi, ari knebak, ide vrt homi, dat cunita ne tot ce va să ne cunesc, ma orebos, tra atta tertmet mai s chatardeba, tpilisi, Rigit odată mi-e jazz festivali au ținut mobilizandit argamotot își amonet da așa și am dek mereu și am cum visau prept bătumi jazz festivali să îi bătun bătuni Gheorghe care se lice da bătuari Irakli Chikovani dar mă trebuie bătuni să amu fenas Irakli poate să dăm guara să dăm guara tavascul e prea delicat ce mai Elena când a zis datul Gheorghe a zis mușa audit cu un turist dar mă trebuie să gheșgisure n-a condis